ჩემებს შეხვდათ კოვიდი, დედასთან და მამასთან მეყავი მაშინ და მეც მეკონა რომ კოვიდი მქონდა და აქ წერილში მიწერია რომ ღმერთმა კოვიდის ნაცვლად მაჩუქა შვილი. დღესაც დავიწყე გადავწყვიტე ერთ მშვენიერ დღეს რომ გამეკეთებინა ჩემი ჯერ არ არსებული შვილისთვის მეილი სადაც მე მივწერდი მას წერილებს. გაშემოყოფები გეკითხებიან, ნუ აბა რა შვები, შვილს არაპირებთ და აი რაღაც მსგავსი კითხვები. თითქოს რა იმილით და შენ ნეგატიურ ფორმას იღებს ეს კითხვა და გაიჯერე სასწავლების, იმიტომ რომ მე შენ ჩემთვის იყავი მზე, რომელიც აქ მიწერია, შენ ხარ მზე, რომელიც ჯერ არ ამოსულა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ ვიცი რომ ძალიან მალე ამ. და აი ეს არის ჩემს ცხოვრებაში მეგონა კოვიდი და აღმოჩნდა კოვიდი და აღმოჩნდა ორსულად და ჩემს მეუღლესაც რომ დავურეკე ტესტი წამომიღებთ კი კოვიდის ტესტი ეგონა რომ მეუბნებოდი და მოგესალმებით, ეს დედების პოდკასტია, მე მარიამი ვარ. დღეს ვსაუბრობთ ძალიან შთამაგონებელ ისტორიაზე. ვსაუბრობთ შინაგან რწმენაზე და შინაგან ძალაზე, რომელმაც ჩვენი სტუმარი სოფი გახადა დედა. ეპიზოდის სპონსორი არის ჯამბო, უგემრიელესი თხილეული, რომელიც შეგიძლიათ მოიმარაგოთ და ისე უყუროთ ჩვენს პოდკასტს. სოფი, მოგესალმები. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ჩვენსთან სტუმრობისთვის და ძალიან ყურადღებით მოვისმენთ შენ ისტორიას, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი დედისთვის იქნება ძალიან ესეთი სამოტივაციო ამბავი, ბევრი ქალისთვის, რომელიც ამჟამად ელოდება შვილს და უნდა რომ დედა გახდეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის და ეს არის ჩემთვის მართლაც ძალიან სენსიტიური საკითხი და პირველ რიგში ის შეგრძნება, რომ აი როგორია, როდესაც რაღაც ის გჯერა და ეს ყველაფერი რეალობა გახდება. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია და დარწმუნებული ვარ, ბევრი ქალისთვის იქნება აქტუალური. მაშინ რომ დავიწყოთ ისტორია სულ თავიდან, რამდენი ხანი ელოდებოდი შვილს? მოკლედ, მთელი აი ბავშვობიდან მოყოლებული ისეთი ტიპი ვიყავი, რომ აი დედობისთვის რო ხარ დაბადებული, იმდენად მინდოდა მთელი გულით და ხომ იცით რაღაცაზე რო ხარ ესე ჩაციკული, მე რაღაცეები გვხდება ხოლმე დაბრკოლებები, რომ გადალახო ეს ყველაფერი და უფრო ძლიერად შევხვდე ამ ყველაფერს, თუნდაც ამ სტატუსს. 3 წელი იყო ეს მოლოდინის რეჟიმი ჩვენთვის, მაგრამ ნუ ეს ჩემთვის მარტო 3 წელი არ ყოფილა, ძალიან ბევრი ფიქრი იყო ამ ყველაფერზე, იმ ყველაფრის ცვლილება, რომ აი იქნებ საფუძველი, არ მაქვს ისე მომზადებული იქნებ, დრო არ მაქვს საკმარისი იქნებ, ამ სამსახურში არ უნდა ვიყო, სადაც ვარ, იმიტომ რომ მეტი მოთმინება მჭირდება ხო შვილისთვის და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის რაღაცნაირად გადახედვა იყო, ცოტა სხვა რაკურსით შეხედვა, აი ჩემი მდგომარეობიდან გამოსვლა და სხვა რაკურსით შეხედვა, რომ შინაგანი ზრდა აცალდა. რასაკვირველია, პირველ რიგში ყველაზე დიდი შინაგანი ზრდა იყო ეს იმის, რომ საკუთარ თავზე დავიწყე მუშაობა. რა თქმა უნდა, პირველი კურსიდან ფსიქოლოგიის სტუდენტი ვიყავი. თეორიას ძალიან ბევრს სწავლობდი და დღემდე ვსწავლობ, მაგრამ მხოლოდ თეორია რჩება თუ პრაქტიკაში არ გადახორციელე, ხო? ამიტომ ერთ დღესაც დავიწყე, გადავწყვიტე ერთ მშვენიერ დღეს, რომ გამეკეთებინა ჩემი ჯერ არ არსებული შვილისთვის მეილი, სადაც მე მივწერდი მას წერილებს. და როდესაც გაიზრდებოდა, შემდეგ ამ მეილს გადავცემდი მას, რომ აი როგორი მოლოდინი მქონდა მის მიმართ, როგორ მოვიხმე ისმე ჩემს ცხოვრებაში. აი ეს არის ალბათ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მე ის მოვიხმე ჩემი აი ამ ხელა სურვილით, რომ დღეს ჩემს გვერდით ყოფილიყო და იქ აუცილებლად მინდა კითხო, სანამ გავაგრძელებთ, რა თეორიული საფუძვლები ქონდა შენს აი ამ გადაწყვეტილებას? პირველ რიგში ალბათ ის, რომ ჩვენი რწმენა წარმოდგენები განსაზღვრავს იმ ყველაფერს, რაც დღეს გვაქვს და მხოლოდ ჩვენზე არის დამოკიდებული ის ყველაფერი, რაც დღევანდელ დღეს ჩვენ ხელში გვიჭირავს. თუნდაც ისეთივე საკუთარი თავი, როგორებიც ვართ. ხშირ შემთხვევაში ვადანაშაულებთ ხოლმე გარშემომყოფებს, ხო? სხვებში ვეძებთ უფრო მეტად პრობლემას. შეიძლება ექიმი დავადანაშაულოთ ამ ყველაფერში, შეიძლება მეუღლე, შეიძლება დედა, მამა, არ ვიცი, ყველას და ყველაფერს შეგვიძლია ხოლმე რომ ხელი გავიშვიროთ, გარდა საკუთარი თავისა. ამიტომ გაჩერება და საკუთარ თავში შიგნით ჩახედვა არის ის პირველი ნაბიჯი, რაც არა მარტო ამ სიტუაციაში, არამედ ყველა სიტუაციაში ჩვენ უნდა გავაკეთოთ. რაც ძალიან გვიჭირს ხოლმე, იმიტომ რომ
გაქცევა საკუთარი თავიდან ძალიან შორს კარგად გამოგვდის. და ყველაზე მარტივია. კი, შეჩერება და დაბრუნება იმ რეალობაში, რომ აბა მოიცა ახლა ცოტა სხვანაირად შევხედო ამ ყველაფერს, გავჩერდე, დავმშვიდდე, ანუ კი არ დავადანაშაულო თუნდაც სამყარო ამ ყველაფერში. მივიღო ეს ყველაფერი. აი აქ დაიწყო ჩემი ცვლილებები. ძალიან მინდა რომ აი ამ გზაზე ცოტა მეტი ვისაუბროთ, სანამ მივალთ იმ ყველაზე საინტერესო ადგილამდე, როდესაც ეს წერილები იწყება. შენ თვითონ როგორ გძნობდი თავიდან ამ გზის დასაწყისში თავს და შემდეგ როგორ მოხდა ეს განვითარება? ეს მზაობა გქონდა თავიდანვე, კი, გავიგეთ, რომ გინდოდა დედაყოფილიყავი, მაგრამ აი შინაგანად თუ ქონდა რაიმე ტიპის დაბრკოლებები, რომელიც ამ გზაზე ხელს გიშლიდა. ნახეთ, ჩვენ უნიკალური ისტორია გვაქვს, იმიტომ რომ 10 წლის თავზე გვქონდა მე და ჩემს მეუღლეს ქორწილი და აი ბავშვობიდან მოყოლებული თითქმის ერთმანეთს ვიცნობდით და უკვე იყო ისეთი ეტაპი, რომ რასაკვირველია ქორწინების შემდეგ არც კი გვიფიქრია, რომ რამოდენიმე დაგვეცა და გადაგვედო ან ასე შემდეგ ორივეს ძალიან დიდი სურვილი გქონდა. ეს იყო ყოველთვიური და ყოველდღიური მოლოდინი ჩემი მხრიდან და რა თქმა უნდა ძალიან დიდი იმედგაცრუებით მთავრდებოდა ხოლმე და ეს ყველაფერი უკვე თან პირველი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე მეტად ჩემზეც მოქმედებს და ასევე გარშემომყოფებისგან ვისგანაც მსმენია მსგავსი საკითხები არის ის რომ გარშემოყოფები გეკითხებიან, ну, აბა რა შვები, შულს არაპირებთ და აი რაღაც მსგავსი კითხვები. თითქოს და რაც პროგრამაში და ნეგატიურ ფორმას იღებს, ეს კითხვა და ისეველია. თითქოს შენ არ გინდოდეს, ანუ თითქოს და მე რა გიწევს რაღაცა ნიღბის ტარება, რომ აი რაღაცა მაი ჯერ არ ვგეგმავთ და ძალიან ბევრი წყურლებიც ჩვენს გარშემო, ვინც დღეს ზუსტად ამ პასუხით ისტუმრებს, რომ აი ჯერ არ ვგეგმავთ და გავიდა 10 წელი და ჯერ რას ქვია, ჯერ არ ვგეგმავთ, ხო? ამიტომ აი ეს არის ალბათ პირველი ის დამაბრკოლებელი და ნეგატიურად მოქმედებს თითოეულ ჩვენგანზე, რომ აი სხვა გარშემოყოფებისგან ისეთი შეკითხვები, რაც უტაქტოა, ასე ვიტყოდი, და არ არის ლამაზი და მისაღები ეს ყველაფერი. ხო, ასევე ჩვენი განწყობები რასაკვირველია ამ ყველაფერზე მოქმედებდა და მოქმედებს დღევანდელ დღემდე, მაგრამ როდესაც ჩვენ დავმშვიდდით და მივხვდით, რომ აქ სანერვიულო არაფერი არ არის. რასაკვირველია თავიდან გქონდა ეს ნერვიულობის ეპიზოდები, ექიმები, აბა რამე ხო არა, აბა რა ხდება, მაგრამ როდესაც გავარკვევთ, რომ სრულიად ბუნებრივია ეს მდგომარეობა და უბრალოდ მე დავფიქრდი როგორც ფსიქოლოგი უკვე ამ ყველაფერს შევხედე უკვე ამ კუთხით და მივხვდი, რომ მე მჭირდებოდა შეჩერება. ამ მდგომარეობის მიღება და ცოტა სხვა რაკურსით შეხედვა. და ეს იყო, მოდი ესე ვიტყვი, ერთი დიდი სიმშვიდე საკუთარ თავში, როდესაც მე ჩემ თავს ვუთხარი, რომ სოფი, დღეიდან შენ დაიწყებ შენი მომავალი შვილის მოხმობას, რომელიც მალე შენს მუცელში აღმოჩნდება. ძალიან მჯეროდა ყველაფრის მთელი ძალიან დიდი შინაგანი ძალა ჭირდება. ძალიან დიდი. აი როგორ დაიჯერე? არც 1% არ მეპარებოდა ეჭვი ამ ყველაფერში. ეჭვით არ მეპარება, რომ სიმართლეს მეუბნები, აი უბრალოდ აი თვითონ როგორ მიხვედი ამ მდგომარეობამდე, აი ამ წმენდა. ო, და ჩემი წერილები, ანუ თარიღებით არის ისეთი საოცარი ჩემთვის. ახლაც რომ მკითხულობ ხოლმე, მიკვირს, ნუ თუ ეს მე გამოვიარე, ნუ თუ ეს მე დავწერე, ნუ თუ ასე ძალიან მჯეროდა ამ ყველაფრის და მე მესმის, მაგრამ იცი რატო გეკითხები ამას, აი ძალიან ბევრი ქალი დაგვისვამდა ახლა ამ შეკითხვას დარწმუნებული ვარ, რომ აი კი ბატონო, მაგრამ 1 წელია, 2 წელია, 3 წელია ველოდები, არაფერი არ არის და საიდან მოვიტანო ეს რწმენა? ხშირად მოდიან ხოლმე ჩემთან ფსიქოლოგი ვარ პროფესიით და ინდივიდუალურად მუშაობ ადამიანებთან, რაც ძალიან მიყვარს და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი საქმეა და თვითონვე არ ჯერათ იმ ყველაფრის, რომ აი ამაში მე ხა ვერავინ ვერ დამეხმარება, ვერავინ ვერ მიშველის. აი ამას კითხულობ ზუსტად. ხო, მე ვიცი, რომ ჩემ თავს მე თვითონ ვუშველი, მაგრამ მე ვერავინ ვერ დამეხმარება. ხვდებით, ანუ რასაკვირველია ესია, ხშირად გონიათ ხოლმე, რომ ფსიქოლოგთან მიხვალ და რაღაც რჩევა დარიგებას მოგცემს, როგორ მოიქცე გამოხვიდე. და გამოხვალ იქიდან ბედნიერ. რასაკვირველია ეს ასე არ არის, იმიტომ რომ
ჩვენ ერთადერთი ვყავს საკუთარი თავი, ვინც შეგვიძლია რომ გვიშველოს, დაგცეს ძირს, წამოგვაყენოს, გვერდში დაგვიდგეს, აზრი შეგვაცვლევინოს, ხო ჩვენ თავისუფალი ვართ, რომ ჩვენ თავში არსებული აზრები ისე მივმართოთ, როგორც გვინდა, ხო? ანუ და ნეგატიურად შევხედავ ის მომიხდება, პოზიტიურად შევხედავ ის მომიხდება. ძალიან გაცვეთილი ფრაზებია რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ყველაფრის თუ არ გჯერა და თუ არ გესმის ეს ყველაფერი, ძალიან რთულია რომ მხოლოდ იძახო, რომ მე პოზიტიურად ვუყურებ და ეხა მოდი ესე მოხდება. აი ამის გზა როგორია სოფი? მე ვიწყებ პოზიტიურ აზროვნებას და შემდეგ უკვე აი ამ behavioristულად რაღაცნაირი ქცევის დონეზეც მეცვლება რაღაცები და მე ვიწყებ დაჯერებას. აი ნახეთ როგორ არის ეს არის კომპლექსური ჩემთვის, ჩემი გადმოსახედიდან ეს ყველაფერი არ ხდება ესე ცალ-ცალკე. ეს არის რაღაცა ერთი მთლიანობა. როგორც მე ვიჯერებ ამ ყველაფერს, რომ მოხდება და არც 1% ეჭვი არ მებარება, აქ არის ეტაპები, რასაც გადიხარ. აი თუნდაც ჩემს წერილებში ძალიან კარგად ჩანს, რომ როგორ ვიწყებ, ხო? აი პირველივე წერილი მაქვს ასე დაწყებული. მე გადავწყვიტე დღეს შენთვის წერილების დაწერა, ხო? ვის მიმართავ ასი ადამიანი? უკვე არსებულ შვილს. ანუ ჯერ არ არსებობდა, ამიტომ ქვია რომ ჯერ არ არსებულ შვილს წერილები, რომ ჯერ არ არსებობდა, მაგრამ მე უკვე იმდენად მჯეროდა ამ ყველაფრის, რომ უკვე ასე მივმართავდი. ამ დროს ორსულად არ ხარ. არა, ამ დროს ორსულად. და აი როდის არის როგორ უბრალოდ ჯერ ჩემს ფიქრებში მაქვს ეს სურვილი, რომ ვიყო და ამისთვის ვიმზადებ საფუძველს, რომ მე ეს მივიღო და დავიმსახურო. და რაღაცებს ვცვლი ჩემივე თავში და ხვდები რომ შემდეგ წერილებში მაქვს ესეთი ფრაზები რომ ხვდები რომ ძალიან ახლოს ხარ ახლა ჩემთან და აი ასეთი მოლოდინები რომელსაც მე თვითონ ვაყალიბებ საკუთარ თავში ის აუცილებლად გამემართლდება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ სასწაულები იქ ხდება სადაც მათი სჯერათ და მე ამას წერილებში კონსტანტინესაც ვასწავლი და ვეუბნები რომ აუცილებლად დაიჯერე სასწაულების იმიტომ რომ მე შენ ჩემთვის იყავი მზე რომელიც აქ მიწერია შენ ხარ მზე რომელიც ჯერ არ ამოსულა ჩემს ცხოვრებაში მაგრამ ვიცი რომ ძალიან მალე ამოვა მე უთბილესი სიტყვები არის გულს გითბობს აი ამ წერილების დაწერა რომ დაიწყე შემდეგ უკვე შემდეგი წერილები მე რაც წავიკითხე უკვე არის რომ გავიგეთ რომ ორსულად ვართ. ეს იყო აი საოცარი მომენტი ჩემს ცხოვრებაში. მაგრამ მოხდა ეს? არა, 11 თვის შემდეგ. მთელი 11 თვე ლამის წელიწადი დამჭირდა, რომ საკუთარ თავზე მემუშავა. აი აქ არის კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ადამიანებს გონიათ ხოლმე, რომ ერთ თვეში და ორ თვეში დაულაგდებათ და მოუგვარდებათ ყველაფერი. არ არის ესეთი მარტივი საკუთარ თავზე მუშაობა, ხო? სჭირდება დრო. სჭირდება მოთმინება, სჭირდება მიმღებლობა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ხო? ჩვენ არ გვაქვს ხოლმე მიმღებლობა. ჩვენ სამყაროს სამყარო გვსჯის, ასე ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი მე რატომ დამემართა მაინც და მაინც მე, ხო? აი რაღაცა ტრაგიკულად ვუყურებთ ამ ყველაფერს, რომ ესე იგი რაღაცა გაბრაზებულები ვართ თითქოს ყველაზე და ყველაფერზე, სხვებში ვეძებთ ამ ყველაფრის მიზეზს და ამიტომ ავხნიშნეთ ახანაც რომ საკუთარ თავში ჩახედვა და ამ ყველაფრის მიღება რომ კი ბატონო ეს სიტუაცია მე არ ვუბრაზდები ამ სიტუაციას, არ ვებრძვი და არ ვეწინააღმდეგები. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო რაღაცა საოცარი შინაგანი ძალის შინაგანი ძალის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან რთულია რა მომენტი, იცი, აი მე ვფიქრობ, რომ 11 თვის მანძილზე რთულია ფარხმალი არ დაღარო. რომ კი ბატონო 2 თვე, 3 თვე წერ, მაგრამ მე აი არ დგება ეს მომენტი და აი როგორ არც ერთი წუთით არ დამეყრია ფარხმალი. პირიქით, ყოველ თვიურად, ყოველ დღე ვერ წერდი რა თქმა უნდა, მაგრამ აი ყოველ თვიურად წერდი და თან ისეთ რაღაცებს წერდი, ვუყვებოდი მაგალითად, რომ ცხოვრებაში შეიძლება რაღაცებმა გული გადკინოს და ასევე არსებობს ისეთი რაღაცები, რაც სულის შეკვრამდე გაგაოცებს და ანუ ჩემს გამოცდილებას ვუყვებოდი, რომ მიყვარს თოვლი, ასევე მიყვარს ზღვის ყურება, როგორ მამშვიდეს და მისი მამიკოს თვისებებზე. მისი მამაზეც ძალიან ბევრს ვესაუბრებოდი და ასევე ვეუბნები, რომ მამას რაც მიზნად დაუსახავს, ერთ-ერთი მიზანი მე ვიყავი თქო და მე მის გვერდით ვარ დღეს და შემდეგი შენ ხარ და ვიცი რომ აუცილებლად, ანუ რაღაც საკუთარ თავში ვიმყარებდი იმ ყველაფერს, რომ აი ფაქტზე დავადე, ასე ვთქვათ და მე აი ეს ყველაფერი
ვაშენებდი, ასე ვთქვათ, საკუთარ თავში აი ამ გამოცდილებას ჩემი რწმენით. ის საფუძველი, რაც შენს შიგნით უკვე არსებობდა შინაგან სამყაროში, იმას აშენებდი ახალ წრეს. იცი რა მაინტერესებს, ეს მაინც როგორ გგონია, აი როგორც ფსიქოლოგი, როგორც პიროვნება, შეიძლება სხვადასხვა პასუხები გქონდეს, ორი სხვადასხვანაირი. მაინც შენ თავს ესაუბრებოდი თუ მაინც შულს ესაუბრებოდი? ნახეთ, საკუთარი თავის გავლით ვესაუბრებოდი ჩემს შვილს, რომელიც დარწმუნებული ვიყავი, რომ დღე-დღეზე თუ არა თვე-თვეზე მაინც ჩემთან აღმოჩნდებოდა. მე მისი აღზრდა დავიწყე ჩასახვამდე. მე მისი ჩამოყალიბება აქ მიწერია ასევე რომ ვიცი რომ ჩემნაირი დიდი თვალები, დიდი ტუჩები და მამიკოსნაირი წამწამები გექნება. ზუსტია კონსტანტი. ზუსტად ასეთია. კი აი ერთი დაემთხვა. ესეც კი დაემთხვა. ერთადერთი რასაც წერ აქ არის ის რომ 17 აგვისტოს გელოდებით ხო მაგრამ დედიკო შენ თუ ეგ თარიღი არ მოგწონს შენ როცა მოგეწონება ის იმ თარიღშიც დაგელოდებით ხო შენ თვითონ გადაწყვეტეთ ხო იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილების მიღება მნიშვნელოვანია რომ შენ აიღო საკუთარ თავზე თქვა ნუ მაშინ მე ვზრდიდი აი ამ ყველაფერს რა თქმა უნდა გავაგრძელეთ 15 აგვისტოს დაიბადა 2 დღეა ცილა მაგრამ ამით საოცარია ამიდასტურა ის რომ მისი გადაწყვეტილება იყო და მე პატივს ვცემ დღემდე მის გადაწყვეტილებას და მის აზრს და სხვათა შორის ძალიან მინდა ვრეზონირდე მაგ ამბავთან დაკავშირებით იმიტომ რომ ჩემდას აქვს რაღაცა ოდნავ მსგავსი ისტორია სანამ შულს გააჩენდა ნუ ძალიან უნდა და პატარა და რაღაცა ძალიან საყვარელი ბავშვის ფოტო იპოვა ინტერნეტში და დაიყენა იმაზე დესკტოპზე რომ აი ესეთი შვილი მინდა რომ მყავდეს და სანდრო ჩემი დიშვილი რომ დაიბადა ისე გავდა იმ ბავშვს ზუსტად ეგეთი ნაკვთები ქონდა როგორიც წარმოედგინე დედამ. შეიძლება ესე არის იმიტომ რომ ჩვენ თითქოს ვაპროგრამებთ ამ ყველაფერს საკუთარ თავში და შემდეგ ზუსტად ის მოდის ჩვენს ცხოვრებაში რაც გვინდა და ზოგჯერ ძალიან საშიშიც კი არის სურვილებთან ერთად მარტო დარჩენა, იმიტომ რომ კარგად უნდა დავფიქრდეთ რა გვინდა, თორემ შეიძლება რომ მართლა აგვისრულდეს და არ ვიყოთ ამისთვის ჩვენ მზად უბრალოდ. აი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ან რაღაცა არასწორი რამ ვიფიქროთ, ფრთხილად უნდა ვიყოთ საკუთარ აუცილებლად ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენს ფიქრებს შეუძლია რომ ეს ყველაფერი რეალობად გადაგვიქციოს. სოფი, გააგრძელე მე ამ წერილების წერა? კი. გავაგრძელებ, დღემდე ვაგრძელებ და მისთვის მნიშვნელოვან და ჩემთვის რასაკვირველია მნიშვნელოვან ეტაპებზე ვუყვები. მაგალითად, ნუ იქ იყო პერიოდები, რომ მისი გულისცემა როცა მოვისმინეთ, როგორი განწყობა გქონდა, პირველი წიგნი როცა წავუკითხე, როცა მუცელში იყო, ასევე იყო, როდესაც დაიბადა პირველი ფოტო არის იქ და აქ დეიდას ხელი გაქვს თქო თავზე და პირველი ვინც დაგინახა იყო დეიდა თქო და ანუ ყოველთვის ვაგრძელებ ხოლმე მე როდესაც პირველი აცრა გაიკეთა პირველად ზღვა როცა ნახა პირველი სიტყვები როცა თქვა და ეხლაც როცა სკოლაში მივიდა და მისთვის მნიშვნელოვანი დაიკო როცა ეყოლა ამაზეც ვუყვებოდი და ეს მეორე შვილიც რაღაცა ძალიან ჯადოსნური იყო ჩვენს ცხოვრებაში ამაზე აუცილებლად გავაგრძელებთ კი იმიტომ რომ ესეც ისეთი ჯადოსნური ისტორია ეხა რო გისმენდი თავიდან შენი წერილები წავიკითხე როგორც აი ქალმა ეხა შევხედე როგორც შვილის გადმოსახედიდან და აი დარწმუნებული ვარ ბევრი წელი რო გავა საოცრად ემოციური წასაკითხი იქნება ეს შვილისთვის მე ერთხელ ბატონ შალვას ვუთხარი ეს ამბავი მოვუყევი ბატონ შალვა ამანაშვილზე მაქვს საუბარი და მან მითხრა რომ დაახლოებით 12-13 წლის რომ გახდება აჩუქე ეს წერილები და თქვენ განსაკუთრებული დედაშვილობა გექნებათო, იმიტომ რომ აი ეს როდესაც მოიხმობ ბავშვს, სულ სხვანაირი დამოკიდებულება ყალიბდება. ემოციური კავშირი მყარდება საოცარი. ეტლი არ მეპარება რომ ეხლაც არის, მაგრამ აი ამ ყველაფერს რო უკვე გაზრდილი შვილი კითხულობს, კიდე სხვანაირად აყიქვამს ამ დედაშვილობას. იქნება, იმიტომ რომ მეც რომ კითხულობ ყველა ჯერზე, აი ძალიან აი სითბო ხომ მეღრება გულში და თვითონ ხან არ მიჯერა ხოლმე რომ აი მე სოფია შენს თავს მოხდა აი როგორ მოიკრივი ამ ხელა ძალა და როგორ აი ყველაფერზე თვალი დავხუჭე მართლა უფრო სწორად მივიღე ყველაფერი მივიღე და ვუთხარი დიახ ძალიან გვიჭირს ხოლმე რომ ცხოვრებაში ვთქვათ დიახ კი ეს ესეა მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ იწყება სწორედ ცვლილება ხო ეს მიმღებლობა იწვევს ცვლილებებს. რა შეგძლება იყო, როდესაც გაიგე რომ ორსულად ხარ? აი ეს იყო მოულოდნელი სიხარული. სულ ველოდებოდი ხოლმე ცხოვრებაში მოულოდნელ ამბებს და მოულოდნელ სიხარულს და სულ ჯერა დღემდე რომ ესეთი რაღაცები ჩემს ცხოვრებაში კიდევ შენ კონსტანტინეს წერ ესეც წერილს რომ
დღე თითქოს ძალიან ჩვეულებრივად დაიწყო, მაგრამ შენ იყავი რაღაცა საოცარი შეგრძნებებით სავსე, თითქოს შენი მეუღლეც საოცარი დამოკიდებულებით იყო და აი რაღაცა თითქოს აი ჯადოსნური ელფერი დასდევდა ამ დღეს. ნამდვილად ესე იყო, დილით რომ გავიღვიძე, აი შეიძლება არაბუნებრივადაც ჟღერდეს, მაგრამ აი რაღაცნაირად ვიგრძენი, რომ სხვანაირად ვიყავი. რაღაცა თითქოს უკვე ვგრძნობდი, რომ ის ჩემში უკვე არსებობდა. არის ხოლმე ასეთი დღეები. აი, ნამდვილად არის, როდესაც რაღაცა სამყაროსთან ერთიანობას გრძნობ და რაღაცა ახალი იწყება. მივხვდი ნამდვილად, რომ აი აქ რაღაც თან არ ვუთხარი მაშინვე ჩემს მეუღლეს, მინდოდა რომ სიურპრიზი ყოფილიყო ეს ყველაფერი და ну, როდესაც გავიგე, ეს იყო მართლა ძალიან დიდი სასწაული. თან ის იმ ყველაფრის მტკიცება იყო, რომ კი ვიცოდი, რომ შენ ჩემთან მოხვიდოდი. და აი ეს დღეც დადგა და იქ მაქვს ასევე მიწერილი, რომ ზუსტად სწორ დროს და სწორ ადგილას გამოჩნდი ჩვენს ცხოვრებაში. შეიძლება მანამდე რომ ყოფილიყო ეს ყველაფერი, მე ასეთი მომზადებული არ დავხვედროდი. იმიტომ რომ როდესაც წერილებს ვწერდი, მე გავიაზრე ერთ მომენტში, რომ რამხელა პასუხისმგებლობაა შულთან ურთიერთობა, იმიტომ რომ მე რასაც აქ ვწერ თითოეულ სიტყვას იმდენ ყურადღებას ვაქცევდი, რომ ამას რომ წაიკითხავს შემდეგ, როგორ იქნება, როგორ გაიგებს და იქ მიწერია კიდეც, რომ ახლა ვგრძნობ, რომ მეყოლები რამხელა პასუხისმგებლობა მაქვს და ალბათ ზუსტად სწორით იყო. პასუხისმგებლობა და ალბათ გაცნობიერებაც რა ღირებულებები გინდა მიაწოდო შენ შულს. იმიტომ რომ ერთია რომ ყოფაში, როდესაც რაიმე ნაბიჯებს დგამ და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან რთულია, რომ ყოველდღიურობაში, რუტინაში, ყოველწუთს ვიფიქრო იმაზე, რომ აი რა ღირებულებები მინდა მივაწოდო ჩემს შულს და ეხლა მინდა გადავედეთ მეორე არანაკლებ სასწაულებრივ ამბავზე. მალევე დაიბადა შენი მეორე შვილი. მოდენიმე წელში, 2 წელში. სხვათაშორის მეც ეს ფაქტი არ მახსოვდა, ეს ჯადოსნობა უფრო სხვა რაღაც მახსოვდა, ჩვენ ვიყავით ბუშეთში და იყო ერთ-ერთი ესეთი დღე, რომ სურვილები უნდა ჩაგვაფიქრებინა, ჩამოგვეწერა და კოშკი არის იქ, ამ კოშკზე ვიყავით ასულები და ერთ-ერთი სურვილი დავწერა მოულოდნელი სიხარული. ალბათ ქვეცნობიერად ეს ვიგულისხმე, იმიტომ რომ გოგოშვილი ყოველთვის, რა თქმა უნდა, ყველა დედას ალბათ გვინდა და არც კი გამივლია მაშინ აზრად, რომ ეს მოულოდნელი სიხარული შეიძლება რომ მეორე შვილი ყოფილიყო. და ნუ რამოდენიმე თვეში აი კოვიდის პერიოდი რომ დაიწყო, ამ დროს ჩემებს შეხვდათ კოვიდი, დედასთან და მამასთან მეყავი მაშინ და მეც მეკონა რომ კოვიდი მქონდა და აქ წერილში მიწერია რომ ღმერთმა კოვიდის ნაცვლად მაჩუქა შვილი. და აი ეს არის ჩემს ცხოვრებაში მეგონა კოვიდი და აღმოჩნდა კოვიდი და აღმოჩნდა ორსულად და ჩემს მეუღლესაც რომ დავურეკე რომ ტესტი წამოვიღე, მეთქი კოვიდის ტესტი ეგონა რომ ვეუბნებოდი და ამიტომ აი ეს არის უმნიშვნელოვანესი რომ ჩვენ ამ ყველაფერზე ანუ რეალურად მე შეიძლება არც მეფიქრა რომ ერთი კარგი 5 წელი მაინც არაფერი იქნებოდა, მაგრამ აი ეს განწყობა, რომ მე კოვიდის ნაცვლად ღმერთმა მაჩუქა შვილი, ანუ ეს იყო ზუსტად კონსტანტინესთვისაც მაქვს ნათქვამი, ის გარდამტეხი წერტილი, რომ რას ელოდები ადამიანი და რას იღებ, ხო? და აი აქაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ იმას, რომ სასწაულები იქ ხდება, სადაც მათ ისჯერათ და მე ყოველთვის მჯერა, რომ ჩემს ცხოვრებაში ხდება სასწაულები, ერთი შენი ყავი, ახლა შენი მეორე ან დაიკო, ან წამიკო, თქვა აქ ესე მიწერია და ეს იყო მართლაც ჯადოსნური პერიოდი, თუმცა ძალიან სტრესული, იმიტომ რომ მთელი 7 თვიანი არის ანიტა. და მეც 7 თვიანი ვარ შესაძლოა და აი ესეთი სულ შიში ვიყავით, რომ მე ხა ყოველდღიურად აცხადებდნენ ტელევიზორშიც, რომ აბა ორსული გარდაიცვალა კოვიდით და ასე და ასე და თითქმის არავინ არ გვინახავს, იმდენად ვუფრთხილდებოდით ხოლმე საკუთარ თავსაც და ბავშვსაც და მაგრამ ანიტას დაბადების ისტორიაც საოცარია. ერთია რომ მეორე შვილს დაორსულება, მაგრამ დაბადების ისტორიაც საოცარი იყო, იმიტომ რომ ნუ ცოტა რაღაცნაირად ასე ვიტყოდი, რომ ბოლო თვეებში ხშირად გვიწევდა ხოლმე სიარული, სანამ გავაჩენდით სამშობიაროში, იმიტომ რომ რაღაცა პატარა ცვლილებები იყო და როდესაც დაიბადა, ნუ 7 თვემდე მივედით და 7 თვის რომ დაიბადა, მეუღლე მოვიდა სანახავად, რომ გამოვეყვანე და აღმოჩნდა, რომ გამომიყვანა, აღმოჩნდა, რომ კოვიდი აქვს.
და ნუ რა თქმა უნდა, ეხლა ყველას გვეშინია რომ ვაიმე ბავშვს არაფერი გადაედოს, მე კიდევ ჯანდაბას წამოვიდი. თუმეტეს თქვენ აკლულს ახლა უფრო თქვენ აკლულს, რა თქმა უნდა და თან იქ რომ დაიბადა, რა თქმა უნდა, ექიმებმა ყველაფერი გვითხრეს რომ შეიძლება ესე იყოს, შეიძლება ასე იყოს და რასაკვირველია უკვე რაღაცნაირად დაზაფხულები ვიყავით. რაღაც ისედაც პატარა იყო, კილო 700 იყო რომ დაიბადა და მოკლედ, როდესაც წამოვედით, გავიგე რომ გიოს აქ კოვიდი, მეც რა თქმა უნდა მეორე მესამე დღეს უკვე გადამედო ეს ყველაფერი, ჩემ პატარა კონსტანტინესაც გადაედო და გადარჩა და სასწაულებრივად გადარჩა მართლაც რომ არ გადაედო, იმიტომ რომ იმ დღეს ნახა. ეს ფრაზა რომ ვისაც წამს იმის ცხოვრებაში ხდება სასწაული, იმიტომ რომ ამდენი არ ვიცი, დამთხევას ვერ დაარქმევ. ნუ დამთხევა შეიძლება რამდენიმე იყოს, მაგრამ ასეთი ჯადოსნური ამბები მართლა. ჩვენ ძალიან ხშირად ველოდებით ხოლმე რომ ჩვენ ცხოვრებაში მოხდება სასწაული, მაგრამ არაფერს აპაკეთებთ ამისთვის. ესეთი ფრაზა არის თუ პორტოხალიან ვაშლი გინდა რომ ამოვიდეს სუროს ნუ დათესავო. ეს რას ნიშნავს? რომ ჩვენ როდესაც გვინდა რაღაც დადებითი მოხდეს, ჩვენ ცხოვრებას არ უნდა ველაპარაკოთ ის ნეგატიური, რაც მე არ გვინდა რომ უკან დაგვიბრუნდეს. არადა ძალიან წუწუნებთ ხოლმე ძალიან ბევრს კი ვამბობთ ისეთ ძირითადად წუწუნებთ და ძირითადად ნეგატივისკენ გვაქვს მაინც აზროვნება. სასაკვირველია დადებითზე ვერ მამახვილობთ ყურადღებას, იმიტომ რომ ფარავს ის ნეგატივი და აი ამიტომ არის კონსტანტინესაც ზუსტად ამას ვეუბნები, რომ დედიკო ბედნიერებაში უნდა დაინახო, აი ეს წვრილმანებში უნდა დაინახო ეს ბედნიერება და არასდროს არ ეძებო რაღაცა დიდი, რაც გეგონება რომ გაგაბედნიერებს, ხო? ეს ასე არ არის და ვინაიდან მე ეს ყველაფერი საკუთარ თავზე გამოვცადე და გამოვიარე, ამიტომ მასაც მინდა რომ გაუმარტივდეს ყოველდღიურობა. სოფი, იცი რა მინდა ურჩევ მაყურებელს? მე ძალიან კარგად მესმის ეს პრინციპი, რომ როგორ უნდა ვიმუშაოთ ჩვენ თავზე, როგორ უნდა ვიყოთ ბედნიერები, რაღაცა დეტალების გამო როგორ ვაშენოთ ჩვენში ეს რწმენა, მაგრამ არის მომენტები ყოველას გვქონია ალბათ ცხოვრებაში, ადამიანები ვართ, როცა ხდება რაღაცა არ ვიცი, ძალიან დრამატული რაღაცა. ან შეიძლება არ ხდება ეს დრამატული რაღაცა, მაგრამ უბრალოდ აი ჩვენში თითქოს ჩამქრალია რაღაცას ძალა, რომელმაც შემდეგ უნდა გაგვაგრძელებინოს ცხოვრება. აი ამ დროს როგორ ამოვიყვანოთ ჩვენი თავი? არ გვესმის ხოლმე გქონია რომ რაღაცა ესე ზემოდან ზებუნებრივი ჯოხით ვერაცა დააწყაპუნებს და ესე მოხდება. არა, ჩვენ ვაშენებთ ამ ყველაფერს, ხო? ჩვენ თვითონ ვქმნით აი ამ საფუძველს და აი ამ აზრებსაც ჩვენ ვილაგებთ თავში და როგორც სახლს ვალაგებთ, ისე უნდა დავალაგოთ ჩვენი აზრები. გადავყაროთ ის ცუდი აზრები, რომელიც გვაწუხებს, გვამძიმებს, ხო? ხშირ შემთხვევაში აი მოდიან ადამიანები და ყვებიან იმ ყველაფერზე თუ როგორი დამძიმებულები არიან და ვერც კი ხვდებიან ამას, რომ აი ეს ფიქრები თუნდაც ხო როგორ ამძიმებთ და დღის განმავლობაში იმდენი ასეთი უაზრო ფიქრი შემოგვიფრინდება ხოლმე თავში, რომ ჩვენ მე გადავერთვებით ამ ყველაფერზე, მე ავყვებით, მე გავაბუქებთ, მე გავადიდებთ და რეალურად ცხოვრობთ ხოლმე ან მომავლის შიშით, ან წარსულის დარჩი. ვაიმე ნეტა ესე გამეკეთებინა, ნეტა ესე ყოფილიყო და ამ წუთს ვერ ვირგებთ და ვერ შევირგებთ თუ არ კონცენტრირდით აქ და ახლა, ხო? ზუსტად აი ეს წერილები ალბათ აი ამ დამიწების საშუალებას მაძლევდა, რომ აი ეხლა აქ ხარ, ეს მოცემულობა გაქვს, დაანებე თავი იმ წლებს და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მაქვს მე აქ წერილებში აღნიშნული, რომ მე ჩემი ცხოვრება, მე ჩემი გამოვლილი ცხოვრება ძალიან მიყვარს და იმ ყველა დაბრკოლებით მომწონს, რაც გამოვიარე, იმიტომ რომ მე დღეს ასეთი ვერ ვიქნებოდი ის ყველაფერი რომ არ გამოვიარე. იმიტომ რომ აქამდე მოგიყვანა. კი, რა თქმა უნდა და აი ეს არის დასაფასებელი პირველ რიგში, რომ მოვეფეროთ პირველ რიგში საკუთარ თავს. მადლობა გადავუხადოთ, რომ დღევანდელ დღემდე მოგვიყვანა. ხშირად ვაკრიტიკებთ ხოლმე უფრო მეტად და რატომღაც გგონია რომ აი რაღაცნაირად არ უნდა ვაპატიოთ ან საკუთარ თავს რაღაცები რაც გამოვიარეთ ხო ან რაც გადავიტანეთ ან შეიძლება ჯერ არც გადაგვიტანია მაგრამ აუცილებლად გადავიტანთ იმიტომ რომ ჩვენში არსებობს უზარმაზარი რესურსი რაც უბრალოდ ჯერ არ ვიცით რომ არსებობს და უბრალოდ უნდა დავიჯეროთ კი უბრალოდ უნდა დავიჯეროთ და გვჭირდება გვერდით ისეთი ადამიანი რომელიც აი ამ რესურსების გაღვიძებაში დაგვეხმარება და პირველ რიგში საკუთარი თავი. ადამიანი ბიძგს მოგცემს უბრალოდ რომ აი შენ ამოანათო მართლაც როგორც მზე. კი.
სოფი, მე ვიცი რომ შენ ფიქრობ ერთშენია დღეს წიგნი გამოსცე შენს წერილებზე. კი, აქ წერილში კონსტანტინეს შეუპირდი, რომ აუცილებლად დავწერდი მის ისტორიაზე. წიგნს უკვე დაწყებულიც მაქვს, უბრალოდ ძალიან ხანგრძლივი პროცესია და თან რაც უფრო წლები მემატება, ასე ვიტყოდი, მით უფრო დიდი გამოცდილება მიგროვდება აი ამ ურთიერთობების თუნდაც და დაწყებული მაქვს ამ ყველაფერზე მუშაობა და მივიყვან ბოლომდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადამიანს ვიცი, რომ ეს ყველაფერი სულ სხვა რაკურსით შეახედებთ და ძალიან ბევრს მისცემთ იმის საშუალებას, რომ თავისი ოცნებები რეალობად აქციას. დარწმუნებული ვარ ამაში აბსოლუტურად. წარმატებას გისურვებ მომავალ წიგნთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა ასეთი გულწრფელი და საინტერესო საუბრისთვის. მე ძალიან მჯერა ამ შინაგანი ძალის და შინაგანი რწმენის მართლა სასწაულებს გააკეთებინებს ადამიანს, როცა ამ ყველაფერს დაიჯერებს და ჩემი ისტორიაც ამისი ნათელი მაგალითია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ აი ამ თემას შევეხეთ. კი, რაღაცნაირად შენთვის გინდა ხოლმე ადამიანს ესეთი რაღაცები რო გქონდეს, იმდენად შენია, მაგრამ როდესაც უკვე სხვა ადამიანებს ეხებათ საქმე და როდესაც შემიძლია რომ მაგალითად ამით სხვას მივცე мотиваცია, რასაკვირველია, ღია ვარ ყველაფრისთვის, ყველასთვის. გაზიარებასაც ძალიან დიდი ძალა. რასაკვირველია გაზიარებით, მნიშვნელოვანესია რომ თუნდაც ერთ ადამიანს თუ ამ ყველაფრით მივაწვენთ ხმას და დავეხმარებით და ვეტყვით რომ თუ მე შევძელი, შენც აუცილებლად შეძლებ, ეს არის ჩემთვის მართლაც უდიდესი ბედნიერება. რა თქმა უნდა, მით უმეტეს პირადი მაგალითი ყოველთვის ესეთი ძალიან რასაკვირველია. დიდი мотиваცია არის ხოლმე. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ ეპიზოდის სპონსორი არის ჯამბო, უგემრიელესი თხილეული, რომელიც აუცილებლად გასიამოვნებთ საყვარელი ფილმის, საყვარელი პოდკასტის თუ სპორტული გადაცემების ყურების დროს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა სოფი. მადლობა თქვენ. შეიძლება გქონდა ამ იმას, რა ქვია აპარატს კაც